მივირთმევთ ზღვის პროდუქტების დაფას. ავივსეთ. სანგრიას ვაყოლებთ და კარგია, რა ვიცი, კი მოგვწონს და კეთი მკრაბი ვერ შეჭამ. არ ჭამ და ძალიან მოსაჭმელია და თან მეცოდება, ანუ it feels like murder. იმიტომ I prefer ესე like this. ესე. ეს რა გამივიღა. ჩემი ფავორიტი არის მიდიები და ოქტოპუსები. კარგი, ოქტოპუსი ლუკა კალატოზი. ბარსელონაშია ლუკა კალატოზი. ნოდო. დაიღალა დაბადების დღის ბიჭუნა. ზუსტად. და ბევრი კარგი სურვილები ჩაიფიქრე. რა კარგია. Deep sea, baby, I follow you, I follow. წავედით. ვისაუზმეთ და ვინც ზღვაზე მივდივართ! დიახ! ესე იგი, თბილისში ამ მონაცემებით, კი არა, საქართველოში ორჯერ მექნება ზღვა ნანახი და ევროპაში უკვე პირველ. მაგრამ 4 აგვისტოს ბათუმში მივდივარ. პირველად მიდიხარ ბათუმში? ჰა? პირველად მიდიხარ ბათუმში? ბათუმში კი, ურეკში ვარ ნამყოფი ორჯერ. ურეკს ძალიან მაგარი ხმაურება ვიცი, ვინ ხარ ესეთი ურეკი, ანუ ტელეფონზე ურეკავენ და არ ეს. მოეწონა ჩემ მადლობა. იმედი არ იგული, ახლა კონდიციონერი გამიცე და წავედით. წასა. ჩემ წავ. გამარჯობათ, 30 ივლისი გვაქვს. ჩვენ მოვედით ოლიმპიურ, ასე ვთქვათ, კომპლექსში, როცა ჩატარდა ბარსელონაში ოლიმპიადა 1992 წელს, თუ არ ვცდები. ან 16 იყო რომელიღაცა. აქ იმართება დღევანდელი კონცერტი და დღევანდელ დღეს აქედან ვიწყებთ გადაღებას, იმიტომ რომ კამერა დასატენი იყო და ვარჩიე რომ კამერა დამეტანებინა. მოკლედ მოგიყვებით დღევანდელ დღეზე, ვიყავით სანაპიროზე. ხმელთაშუა ზღვაში. მალე დილას ხო გადავიღე ეგ რომ ზღვაზე მივდიოდით. მერე მოვედით სახლში და ბურგერ კინგი გვინდოდა გვეჭა, მაგრამ ვერ ვჭამეთ და მერე ისევ ცვეთში ყლეობა იყო. და მერე ვჭამეთ მაკი, მერე მოვედით სახლში და წამოვედით აქ და გავაგენით ყველაფერს. კარგად არის ყველაფერი. მივალთ ახლა ჩვენ შესასვლელთან. იმენა, ცაცობიც კი არა, ძალიან, არ ვიცი, რანაირად ახერხებს. ამას არ ვიცი. Right now ვართ რიგში, ოღონდ ეს არის მერჩის რიგი და მე შევიძენ მერჩს და ნოდოც და ქეთეც და ნოდო! ნოდო! ფოტო გადაუღე რა. ნოტო გადაუღე. გიბრუნდებით ესტადი ოლიმპიკ დე მონჟუიყ ლუის კომპანის და ჩვენ გვაქვს და გვაქვს მაისურები და კარგია ეს ყველაფერი. ნოდო მაჩვენე. ნოდო. Tell him Ken. Ooh, glorious. ქეთის. Haciendo 8 por la izquierda, for the left. 100, აი 105-დან 109-ს ჩათვლით ნამდვილად. ჩვენ აქ უნდა შევიდეთ. No, it's fine. It's fine. სტადიონი, ხალხი მოდის ალბათ, რა ვიცი. თუ არა და ვიქნებით მე, მზე და საქართველო. ძალიან ბედნიერი ვარ. ამისთვის დიდი ხანი ვემზადებოდი და ამისთვის ბევრი ვიწვალე რა, ძალიან ბედნიერი ვარ, ეხლა მართლა ტირილს დავიწყებ. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არ ვიცი, მართლა ოცნება და ოცნება სრულდება და მეგობრებო, რა ვიცი რა. ღმერთის გჯეროდეთ, თქვენი თავის გჯეროდეთ და რა ვიცი, აი საბოლოოდ მეც მოხდებით იქ, სადაც გინდათ რა. ან ბედნიერი ვარ, აი ძალიან ბედნიერი. ეხლა ალბათ ემოციებს რო ვლაპარაკობ, რა, აი აქ ვხედავთ ჩვენ და ესეთი რა. ახ. ეს ქალაქი საკმაოდ შემაღლებულზე ვარ და ძალიან მომწონს ეს რა, რაც მაკლდა იდეაში. შეიძლება აქ ცეცხლიანი თბა, არ ვიცი. აღარ მახსოვს. პარიჟში ვიყავი და არ ვიცი, ძალიან საინტერესო არქიტექტურა besides this, ანუ ესე დერეფანია შუაზე გაყოფილი, აქეთ მხარეს ქალების ტუალეტის წაყოლება, აქეთ მხარეს კაცების ტუალეტის წაყოლება და ანუ ხელების დასაბანი ერთი და იგივეა და უბრალოდ აი აქ შენ შედიხარ ტუალეტში, ბიჭი ხარ და აქ შედიხარ და ანუ არ ვიცი თითქოს რამდენად გასაოცარია, მაგრამ ჩემთვის in my opinion ეს ძალიან საინტერესოა და ძალიან რაღაცნაირი არქიტექტურა, რამაც არ ვიცი. გაძლევს ხასიათს თითქოს ხარ არ ვიცი, ეგრეთ წოდებული სადგურის მოედნის ტერიტორიას. გავყევი ცოტა გზას და ეს დამრჩება დამახსოვრ რომ Hi. ეს რო დავბერდები რომ გავიხსენე რომ მე კენდრიკ ლამარის კონცერტზე ვარ. და შენი შვილი თუ ოღონდ მე აღმოაჩენს კენდრიკ ლამარს. ვეტყვი რა შვილო. იცი რა? ტუ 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 ტუ. აუ იმენა გეფიცები აქედან ვხედავ ხალხს იმაში წრეში რო დგანა. იმენა სახეებს ხედავ აქედან. აი მიდი ცოტა ბარბაცებს და კარგად დაიჭირებ. ვაიმე ცუდად ვარ, როგორ აფოკუსებს, არ გამომაშტერო. Damn. Damn. აუ მე ხო ვერ ვისწავლე იმენა როგორ უნდა მოვატრიალო. აუ всё. გამარჯობა. აუ არა, ჯერ არ ვარ ლამაზი, ეს უნდა გავწიო. ალბათ მასტერ! მასტერდი გამოვიდა, მეგობრებო. უ! აი იქ არიან ვიღაცეები ცნობილები და რა? იქით არიან ვიღაც ცნობილები. Oh my god. ვაიმე რას ვიღებ? ხო, მოკლედ რას ვიძახდი? ნუ გამიტეხავ. არა, არ გაგიტეხავ. აი მასტერდი. მასტერდი გამოვიდა, მაგარია. Bye. всё, შეგიძლია? აგველა. რატო შენც გითხარი რამე რა? If you can't get a party right, make some motherfucking noise right now. Closer! Yeah, we got it closer! I don't fuck with you! Woo! აუ, ეხლა დაიწყო რეკორდინგი. კაი, მასტარდის სეტი დამთავრდა. დაუკრა ცნობილი ქართული სიმღერები და ველოდებით ეხლა კენდრიკ ლამარს და SZA-ს. ჩემი რაც აქ არის. ქეთის აგერ უდევს მერჩი, ნოდოს კისერზე აქვს გადაფარული, ალბათ ცხელა და. მემაცვეა. წამები რჩება, რომ 1.70 კაცს უნდა დავინახო და ვთქვა, რომ ალბათ ერთადერთი ყველაზე ბედნიერი ვარ ჩემ ცხოვრებაში, რაც ვყოფილი. ეს არის და ეს ადგილი ბევრი მაქვს, მაგრამ დრო შეზღუდული აქვს ბატარეა, ამიტომ მიაუ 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 მიაუ. მორჩა. It's over. It's over. მორჩა. აი მჯერა. მორჩთ. კონცერტის შემდეგ პირველი მოდი ნოდო შემოგვიერთდება. ნოდო, რას გვეტყვი კონცერტზე შენი შთაბეჭდილებები და რა ვიცი რა რაც გულში გაქვს ვითხარი. არ ვიცი რა. წინაზე რო ვიყავი ესე დასაჯდომად არ იმედს ძალიან არ გამიჯნობებულა რომ ხალხი რაღაც ყველა იჯდა და რო ვდგებოდი პირიქით უხერხულად ვიყავ, იმიტომ რომ სხვები იჯდნენ და აქ იმენა ვაიბი ყველაფერი საუკეთესო იყო დადგმა პიზდეცი. აი ეგ იმ თვალს თუ ხედავ დაცვა რო არის, მაგას უყურებდი ნახევარი შოუ, იმიტომ რომ მინდოდა ერთმანეთში გავქცეულიყავი და ვიცი რომ ვერ დამიჭერდა და მაგრამ საბოლოოდ როგორც ბატონი კენდრიკის სახელია მისტერ მორალი, მეც მორალი შემაწუხა რა თქმა უნდა გამომდინარე არ გავაკეთე ეგ. არ ვიცი, იმ ქალბატონ სეზას რაც შეეხება არ თუკა. არ თუკა. ზუსტად. მადლობა ნოდო. გადავინაცვლოთ ქეთევან თათარაძესთან. შენც იგივე რა, როგორ მოგეწონა რა სიტყვადი და როგორც შენი ემოციები გაგვიზიადე. რავი, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან კმაყოფილი ვარ. ნოდოს დავეთანხმები, რომ ძალიან მისწორება, რომ თქვენთან ერთად ვარ, ანუ ჩემ ძმასთან და ნოდოსთან ერთად, რომელსაც ესმის ვაიბი და ძალიან მიგულავეთ. კმაყოფილი ვარ ადგილებითაც, იმიტომ რომ თან ვიჯექით, თან ვიდექით, თან ყველაფერი კარგად ჩანდა. ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია, რომ სხვაების ერთი ოცნება და ბარსელონაში ჩამოსვლა ორი ოცნება ერთად ავიხდინე და არ მჯერა, არ მინდა რეგულარში დაბრუნება. ძალიან ბედნიერი ვარ და მინდა რომ ბევრი ესეთი მომენტი გამოვცადო კიდე რა. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, მოდი მეც ჩამოვართვევ ჩემ თავს ინტერვიუს ბატონი შოთა და მეც ნუ რა თქმა უნდა იგივეს შევეცდები ვითხრათ. ნუ არ ვიცი. ასუკა, არ ვიცი. ნუ არ ბუნებრივია ეს იყო ჩემი გულის ოცნება, რა ვიცი რა, პატარაობიდანვე რა, რაც პირველად გავიგე ამ ადამიანის სიმღერა, რა, ეს არის ჩემი აუხდენელი ოცნება იყო აქამდე და ავიხდინე ეს ოცნება და ბუნებრივია დღემდე დაამწამს და ამის მიმართ სულ ღმერთს ვმადლობ ამ ყველაფრისთვის, თქვენ გმადლობთ ამ ყველაფრისთვის და ცხოვრებას ვმადლობ ამ ყველაფრისთვის და ჩემ თავსაც ვმადლობ, რომ წელად ვიშრომე და მივაღწიე ამ ყველაფერს. ზუსტად, მეგობრებო, ტაში ჩვენ, ტაში ჩვენ. ბუნებრივია, მოვიკითხავ კიდევ ერთხელ სალომეს, სალომეს და ლიზას, გოგოებო. უდიდეს დანაკლისებს, ძალიან გვიყვარხართ და ეს პოსტერები აქ გითხრათ თოთამ ეს თქვენთვის არის. ხო და ნუ დღეს თუ არა, სხვა დროს აუცილებლად იქნება და ოცნებები ხსროლდება და ცხოვრება გრძელდება. ზუსტად. დანარჩენი არ ვიცი, ხმა ჩახლეჩილი მაქვს. არ ვიცი, ჩემთვის სიზმარია ეს, რომ ვარ. ჩემთვისაც სიზმარია, ვერ ვიჯერებ, ღალღუ. გავიჩები საბოლოოდ. მადლობა, კარგად. მადლობა ძალიან. არ გამორჩა, მოდი მაინც ცოტა რაღაცას დავამატებ. ბიჭო, ანუ ხო, რაღაც მომენტში ცოტა ნეგატიურად ვიყავი განწყობილი, მაგრამ აი მეორე აი კარგას რო ჩამოღამდა. რო ჩამოღამდა ძალიან გაასწორა რა, მერე გაიხსნა. მერე მაგრად, ხო და დაღამებამდეც ცუდი არ იყო, მაგრამ აი რო დაღამდა, like okay man, this is where we got it. ბუნებრივია სიუჟეტებიც ძალიან კარგი იყო და არა, ბოლოს ვიდეოს ბოლოში მეც რო გადამიღოთ ჩემი მერჩის მაისურით. მერჩის მაისურით. ვიდეო დასრულდა ჯერ საუბარი. ხო. მოდი მაღლა ავალ ორი წუთით. კარგად გაშალე, აწიე მაღლა. აი ცა, აი ესე. Nice. ხო, მინდა და მერჩის მაისური და ეს ოცნებაც ავიხდინე. უჰუ, ჩემი არხის მიზანი იყო 3000. მადლობა და რა ვიცი რა. ბარსელონას ტრიპში დღე ნახევარი დარჩენილი არის რა. არის კი. ამიტომ და ძალიან თესლად გავატარეთ წინა ორი სრული და ორი სრული დღე. არ, მაგრამ დღეს დღევანდელი დღე არის. დღე კარჩე რა. რაც გამოვიდა რა. ღმერთმა რაც გვიბოძა. კარგად. კარგად. By the way, ერთი ჩიპი დავკარგე. ძალიან, ანუ არ უნდა წამომეღო. ანუ ძამწყდება ჩემ იმაზე გული, ანუ რაღაც 400 წუთის მეხსიერება ქონდა ამასა და რატომღაც ვიფიქრე, რომ არ ვიცი, რამე რომ მომხდარიყო თქო. ნავსიაკი პაჟა. იმ ჩიპზე კი არაფერი იყო შეწერილი, მაგრამ ძველი ვიდეოები იყო. ეგენიც გადმოტანილი მაქვს, მაგრამ მაინც გული დამწყდა რომ დავკარგე. დიდი მადლობა და რა ვიცი, გაგრძელება იქნება.